USAID-ის მხარდაჭერით ახალციხის მუნიციპალიტეტში დასრულდა პროექტი დაგეგმეს შენი ბიუჯეტი. 19 საპროექტო წინადადებიდან ერთი საუკეთესო პროექტის შესარჩევად 600-მდე ახალციხელმა მიიღო მონაწილეობა. Facebook გვერდზე დავინახე რეკლამა. İkiden çavigit keşevedi da registrirdi da hamami veci. Rutis stadionis rehabilitatsiya ketil moçxoba. Zalyan mishnelovania im kutxidan rom sopelshi arigo tsesieri stadioni da aha tken tskhedavt ram dgomareobashia saertot arts mini stadionia sopelshi. Da jirdeba sopelshi. Every ახალ გაზრდა ძალიან გამეხარდება თუ აშენდეს ეს. გამარჯვებული პროექტი 50000 ლარით 2022 წლის ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტოს მიერ მხარდაჭერილია პროგრამა კარგი მართლობის ინიციატივა. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ახალციხის მუნიციპალიტეტში ხორციელდება პროექტი დაგეგმეს შენი ბიუჯეტი. Online რეჟიმში ადგილობრივი მოსახლეობა ახდენს მათთვის სასურველი საპროექტო წინადადების როგორც წარდგენას, ასე მისთვის ხმის მიცემას. 38 ადამიანმა დაუჭირა მხარი წყრუტში, სოფელ წყრუტში სპორტული მოედნის რეაბილიტაციას. აღნიშნული პროექტი დღეს დგომარეობით, ანუ იდეა და პრიორიტეტი გამოკვეთილია, მიმდინარეობს უახლოეს მომავალში უფრო სწორად დაიგეგმება საპროექტო სამუშაოები აღნიშნულისა. Და უკვე განხორციელდება მომდევნო წელს. Პროექტი უკვე 4 წელია რაც ფუნქციონირებს, ხორციელდება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. Გაგრძელდება აუცილებლად და იმდენად ასე ვთქვათ დადებითი ეფექტი მოყვა ადგილობრივების მხრიდან აღნიშნულ პროექტს, რომ ფიქრობთ უფრო მეტად გავიშალოთ ასე ვთქვათ შესაძლებლობებში.